გამარჯობათ. ამიტომ განვიხილოთ პროგრამა Aston. პროგრამა დაგვრჩება სხვადასხვა თემების დაყენებაში, როგორც ვიცით, როდესაც ჩვენ Windows ვაყენებთ, ნუ არა ღნიშნულებას Windows 7 იქნება, XP 8 და შემდეგ. უჭირებას არის მულტიპატჩერი, რაც მოგცეს იმის საშუალებას, რომ დავაყენოთ ჩვენს დასრული თემები. მაგრამ ნუ არის ესეთი პროგრამა შექმნილი, რომელიც ეწოდება Aston, რისეგადაც ჩვენ დავაყენებთ სხვადასხვა ჩვენს დასრული თემებს. სრულად უპოვნემოთ. ნუ აქ გვაქვს ასევე სრულად ნახვა. ანუ პოტრობნიემ აქვს ასევე ინგლისური ენის ხარდაჭერა, შეგიძლიათ გადაიყვანოთ ინგლისურზე ან რუსულზე და გვაქვს ხილაკი პოტრობნიემ, რისაც ჩვენ გადავართ მის კალენდარ გვერდზე. ანუ პირველად უნდა გადმოვიტვირთ ეს პროგრამა Aston და შემდეგ შეგვიძლია შევიდეთ თემების გაყოფილებაში, სადაც ჩვენ გადმოვიტვირთ ნებისმიერ აქ არსებულ თემებს. აქ გვაქვს ხილაკის გაჭრაც და გადმოვიტვირთ მას. ნუ ამ შემთხვევაში მე გადმოწერილი მაქვს და დაინსტალირებული მოქვს ეს პროგრამა. მის იკონი ესე გამოიყურება და გავშვათ პროგრამა. გავშვით Aston, ოკეი. და ნუ ამის შემდეგ უკვე ვიწყება თემის გამოწერა. შევიდეთ თემებში და გავშვით ნებისმიერი თემა, რაც გვინდა რომ დავაყენოთ. კარგი, იყოს მაგალითად აი ეს თემა, დავაჯოთ დაუნლოდ. სადაც ეს გამოწერა სრულად უპოვნემოთ, დავლოდოთ. გამოწერილია, გავშვათ. და დაყენებული მოდი ნახოთ ახლა start menu, როგორცაც უკვე შესრულია. მოკლედ, ნუ ამ შემდეგ გამოიწეთ ნებისმიერს და დააყენოთ თქვენს სრულის ამბები. ვიდეო მოსრულებულია, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.